მოდი ახლა გავაკეთოთ დე ნაწილი, ესე იგი ხელახლა წავიკითხო მაინც, ძინა ვიდეოში ქიუქენით ნაწილი, მაგრამ თან ძინა ვიდეოში რაღაც არასწორად თქვი. R რეგიონი პატარა აუზის ზედაპირს გამოსახავს, ესაა ზედაპირი. R-ში y ღერძამდე x-manzilit დაშორებული ნებისმიერი წერტილისთვის წილის სიღრმე მოცემული არის a-მ გამოსახულობით, ესე იგი გამოსახულება არის h(x) = 3 - x-ის და ჩემი შეცდომა აქ ის იყო, რომ უბრალოდ სიღრმის سيدidea მოცემული, ანუ ნიშანს არ უნდა მიაქციო ყურადღება. ანუ სხვაგარად რომ თქვაც, ეს რომ მიდიოდეს თქვაც წერტილამდე 3, მაშინ როცა x-ი უდრის 3-ს, სიღრმე ექნებოდა ნული, ხო? ანუ სხვაგარად რომ თქვაც, როცა x არის 0, სიღრმე არის 3, ესე იგი ყველაზე ღрма არის, მაშინ როცა x-ი 0-ია. მაგრამတော့ მასში შეყვანერად გავიგე. და როცა x-ი 2-ია, სიღრმე არის 1. ხო? ეგაა განსხვავება, სამhtimდილაში. აა, hipotez q-ის მოცულობაა haus-ში. კარგი. ესე იგი, ახლა რა ვიცით? პირველ რიგში ამ ამოცანის დასაწყისიდან ანუ ანა წილიდანვე ვიცით, რომ თუ მინდა ვიპოვო რაღაცა მართკუთხედი, სიმართისთვის ეგ დავხატავ. რაღაცა მართკუთხედის სიმაღლე როგორია? რო დავადგენ და ამ ორი ფუნქციის სხვაობას დავწერ, ხო? ეს ფუნქცია არის sin(x) ვიცით ამ ამოცანიდან და ეს ფუნქცია არის x³ - 4 x, ხო? ახლა სიმაღლის პაუნა ვიცი და ამ დროს მე და და თან ეხლა წარმოვიდგინოთ რომ თუ გვინდა მოცულობის პაუნა ისე რომ რაღაც კვეთა უნდა ვიპოვოთ როგორც წინა ვიდეოში და მაგ კვეთის მიხედვით მოვצבოთ. და მაგალითად რომ ავიღოთ კვეთა თუნდაც ეხლა რაზეც ვართ მაგ ფიგურის მოცემული მაქვს რომ ნებისმიერი რაღაცა წერტილისთვის რომელიც x-ით არის დაშორებული y-დან, აი ესაა სიღრმე. ანუ ამ გაყოლებაზე რომელიც არის მართობული x-ის, მართობულ კვეთას ვიღებ, ყველა წერტილი თანაბრად არის დაშორებული y ღერძიდან, ანუ ყველა წერტილისთვის იქნება სწორედ ასეთი სიღრმე ამ აუზში. ესე იგი, ასეთ სიღრმესთან გვექნება საქმე. თანაბარი, თანაბარ სიღრმესთან გვექნება საქმე, ხო? ესე იგი, პრაქტიკულად გამოგვდის აი ასეთი კვეთა. ანუ აი ამ კვეთის ფართობი გვინდა ვიპოვოთ და ნუ შემდეგ მივცეთ ამას უსასრულო ცირკული სიგანე, ხო, dx-ი რა თქმა შეמשთვის რომ შემდეგ შევძლოთ ამათი აჯამოა და საბოლოოდ ვიყავთ 80 მოსულობა. ახლა ჯერ გამოვსახოთ მოდი 1 ცალის მოსულობა. ჯერ საერთოდ ფართობი გამოვსახოთ. ფართობისთვის უნდა გავომრავლოთ სიგრძე დავარქვათ ამას და სიргმე იყოს ეს. სიგრძე არის რაც ახამდე გვქრა ერთ ხელ დავთვალეთ ამ მოცანისთვის. sin(px - x³) - 4x. აი ეს არის სიგრძე. ახლა ეს უნდა გავომრავლოთ სიргმეზე. სიргმე მოძემული გვაქვს როგორც 3 - kusura, goret, x, ესე იგი ფართობი ნაბონია dx მოგვცემს აი ამ სისქეს. და თუ გვინდა რომ მოვძებნოთ მთელი მოცულობა ამისი მიხედვით, უნდა ავიღოთ ინტეგრალი 0-დან 2-მდე. აი ეს ინტეგრალი უნდა ვიპოვოთ, აი ეს კიდე უნდა იჭდეს ესა ფრჩხილებში. ეს ინტეგრალი უნდა ვიპოვოთ და მორჩება მაგით ეს ამოცანა, ასე რომ მოდი მოვძებნოთ ეგ ინტეგრალი. ესე იგი, გადავიდეთ ისევ math ინტეგრალი და მივუთითოთ ამ ერთ ფრჩხილსაც ჩავშო, ესე იგი დ ვ ერთი ფრჩხილი sin p გამრავლებული x-ზე - x³ - 4 x-ი ხოლაფერი სწორია. კარგი, ესე იგი ახლა ეს დავხუროთ ერთი ფრჩხილი. მ ეს ეს ფრჩხილი არის 3-ის. ახლა დავფხუროთ მეორე ფრჩხილი, ესავიყვანოთ. ეს 17 ფრჩხილი ხומר დავსვინეთა. კი. არის კონდენსატი რა. ხო, ესა საკმარისია. თუ არა, დაიცährt სამით. სინუსის ხო, არის ფრჩხილი ამას ხურავს. მანქანაკასე 17-ი? აა, ხო, ეს უნდა გავომრავლოთ ჯერაცონ. 3 - x-ზე. y-ზე არა. sinus x-ს,აი, ახლა უნდა დავხუროთ ფრჩილი და ეს ეს ესე იგი, ყალი შემოვაცხოთ. ეს ფრჩილი ხურავს ამას და ეს გარუ ფრჩილი ხურავს ამას. ხო, ეგა. ვიღებთ ინტეგრალს x-ის და 0-დან 2-მდე. წესი დაგით თوارფერ შემეშალა. არშემშليا თурმე. ესე იგი 8.37 დავწეროთ მე ახლობიტ. ანუ ყოფილია ეს თурმე 8.37. ანუ ვიპოვეთ საბოლოოდ მოცულობას.